ანტარქტიდა. არქტიკის საპირისპირო კონტინენტია, დედამიწის სამხრეთ გეოგრაფიული პოლუსის გარშემო. დედამიწის ყველაზე ცივი ადგილი და ყინულით თითქმის სრულად დაფარული, რომლის სისქე 1,600 კილომეტრს აღწევს. მას გარს აკრავს სამხრეთის ოკეანის წყლები, აგრეთვე ინდოეთის წყნარი და ატლანტის ოკეანეების სამხრეთი ნაწილები. კონტინენტის ფართობი შეადგენს 14 მილიონ კვადრატულ კილომეტრს. ანტარქტიდის ცენტრი თითქმის ემთხვევა სამხრეთ გეოგრაფიულ პოლუსს. ანტარქტიდას მუდმივ მოსახლეობა არ ჰყავს, თუმცა ზოგიერთი მეცნიერი იქ რამდენიმე თვის განმავლობაში ცხოვრობს და კვლევებს ატარებს. არსებობს რამდენიმე დამადასტურებელი ფაქტი, რომლებიც ამყარებს ანტარქტიდა და ატლანტიდის თეორიას. ავიღოთ თუნდაც ის ფაქტი, რომ ანტარქტიდაზე ოდესღაც სუბტროპიკული კლიმატი იყო. იმისთვის, რომ ეს პირობები შექმნილიყო, უნდა მომხდარიყო 2:1. ამ პოლუსები სხვაგან მდებარეობდა იმისგან განსხვავებით, სადაც დღეს არის. ან ანტარქტიდამ გადაინაცვლა ძალიან შორს. არსებობს იმის დამადასტურებელი საბუთები, რომ ეს პროცესები განხორციელდა პლანეტის ისტორიის განმავლობაში. მოდით დავუშვათ, რომ პირველი ვარიანტი მართალია. დოკუმენტურად დადასტურებული ფაქტია, რომ ჩრდილოეთ პოლუსი გადაადგილდება. 1900-დან 1960 წლამდე პოლუს მათიბუდით გადაინაცვლა გრენლანდიის მიმართულებით. ეს უდრის 2.5 ინჩს, ანუ 60 მმ წელიწადში. 1960-1968 წლებში პოლუსმა კიდევ 10 ფუტით გადაინაცვლა. ამ შემთხვევაში მანძილი უდრიდა 100 მმ წელიწადში. პოლუსი არა მარტო გადაადგილდებოდა, არამედ გადაადგილების სიჩქარე წელიწადში იზრდებოდა. მარტივად რომ ვთქვათ, მოძრაობა ჩქარდებოდა. არსებობს თეორიაც, რომ ჩრდილო და სამხრეთ პოლუსებმა ადგილები გაცოლეს პლანეტის ისტორიის განმავლობაში. ანტარქტიდაზე ნაპოვნია ნამარხი ტყე. მიჩნეულია, რომ მისი ასაკი უდრის 260 მილიონ წელს. 1935 წელს ადმირალ ბირდის სამხრეთ პოლუსის ექსპედიციამ იპოვა ნამარხი ფოთლები და ხეები ზღვის დონიდან 2 მილი სიმაღლეზე, თავი უერის განაპირას. ამას გარდა რუსებმაც იპოვეს ტროპიკული ფლორის კვალი. 1980 წელს იპოვეს ფოთლოვანი ტყის ნაშთები სამხრეთ პოლუსიდან 250 მილის დაშორებით. ნამარხის ასაკი განსაზღვრეს 2-3 მილიონი წლით. 1986 წელს აღმოაჩინეს ნამარხი ხეები და მცენარეები, რომლებმაც დაჩვენა, რომ კონტინენტზე იყო ისეთი ადგილები, რომლებიც ყინულისაგან თავისუფალი იყო 100,000 წლის წინ. ილინოისის უნივერსიტეტის მიერ ნალექების გამოკვლევა მაჩვენა, რომ მდინარეები ზღვაში ჩაედინებოდნენ ჩვენ ზედაპირისპირამდე 4000 წელს. ანტარქტიდის რელიეფი. ანტარქტიდა დედამიწის ყველაზე მაღალი კონტინენტია, რომლის ზედაპირი საშუალო სიმაღლე ზღვის დონიდან შეადგენს 2000 მეტრზე მეტს, ხოლო კონტინენტის ცენტრში აღწევს 4000 მეტრს. ამ სიმაღლის დიდ ნაწილს შეადგენს კონტინენტის მუდმივი ყინულის საფარი, რომლის ქვეშაც დაფარულია კონტინენტური რელიეფი და მისი ფართობის მხოლოდ 0.3%-ია თავისუფალი ყინულისგან. ძირითადად დასავლეთ ანტარქტიდაში და ტრანსანტარქტიკულ მთებში. კუნძულები, სანაპირო მონაკვეთები, ეგრეთ წოდებული მშრალი ველები და მთიანი მწვერვალები, ნუნატაკები, რომლებიც ამოშვებილია ყინულის ზედაპირიდან. მთელი მატერიკის გადამკვეთი ტრანსანტარქტიკული მთები კონტინენტს ყოფენ ორ ნაწილად, დასავლეთ და აღმოსავლეთ ანტარქტიდად, რომლებსაც აქვს სხვადასხვა წარმოშობა და გეოლოგიური აგებულება. კონტინენტის დასავლეთ ნაწილს აქვს რთული რელიეფი და სიმაღლეთა დიდი სხვაობები. აქ მდებარეობს ანტარქტიდაში ყველაზე მაღალი მთა ვინსონის მთა და ყველაზე ღრმა ღრმული ბენტლის ღრმული. ანტარქტიდის ნახევარკუნძული წარმოადგენს სამხრეთ ამერიკული ანდების გაგრძელებას, რომელიც გრძელდება სამხრეთ პოლუსის მიმართულებით მისგან ოდნავ გადახრილ დასავლეთ სექტორში. მატერიკის აღმოსავლეთ ნაწილში აქვს უპირატესად გასწორებული რელიეფი, ცალკეული პლატოები და მთის ქედები სიმაღლით 3-4 კილომეტრამდე. აღმოსავლეთ ნაწილი დასავლეთისკენ განსხვავებით, რომელიც აგებულია ახალგაზრდა კაინოზოური ჯგუფის ქანებით, წარმოადგენს ადრეული გონდვანის შემადგენლობაში შემავალი ბაქნის კრისტალური ფუნდამენტის შვერის.
კონტინენტს აქვს შედარებით დაბალი ვულკანური აქტივობა. ყველაზე მაღალი მოქმედი ვულკანია ერებუსი როსის კუნძულზე. ანტარქტიდის კლიმატი. ანტარქტიდის კლიმატი უკიდურესად მკაცრი, ცივი კლიმატით ხასიათდება. აღმოსავლეთ ანტარქტიდაში, საბჭოთა ანტარქტიკულ სადგურ ვოსტოკში 1983 წლის 21 ივლისს დარეგისტრირდა ჰაერის ყველაზე დაბალი ტემპერატურა დედამიწაზე, მეტეოროლოგიური გაზომვების მთელი ისტორიის მანძილზე -89.2 გრადუსი. რაიონი ითვლება დედამიწის სიცივის პოლუსად.